ევროპის პოპულარიზაციას. გარდაბნის რაიონში ახალგაზრდული ცენტრი გაიხსნა, რომელიც ადგილობრივი ეროვნული უმცირესობების ახალგაზრდებს სხვადასხვა აქტივობებში ჩართვის საშუალებას მისცემს. ცენტრის ძირითადი მიზანი აზერბაიჯანელი ახალგაზრდების საზოგადოებაში ინტეგრაცია იქნება. მათ საშუალება ექნებათ ქართული ენა და კომპიუტერული პროგრამები სრულფასოვნად შეისწავლონ, ასევე მიიღონ ყველა ინფორმაცია, რომელსაც განათლების სამინისტრო ახორციელებს. საინფორმაციო საგანმანათლებლო ახალგაზრდული ცენტრი გარდაბანში აზერბაიჯანის სტუდენტთა ასოციაციისა და სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით შეიქმნა. იგი პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემ და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილემ გახსნეს. დღეს გაიხსნა გარდაბნის ახალგაზრდული ცენტრი, რომელიც გაიხსნა ახალგაზრდა აზერბაიჯანის სტუდენტთა ასოციაციის ინიციატივით და მხარდაჭერით ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტროსი და ასევე საქართველოს პარლამენტის მხარდაჭერით. ეს იქნება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ცენტრი, სადაც მოხდება შეკრება ეთნიკური აზერბაიჯანელების ახალგაზრდების, რომლებიც არიან წარმატებულები დღეს საქართველოში, რომლებიც მონაწილეობენ ყველა იმ პროცესში, რომელიც შესთავაზა მათ სახელმწიფომ. ასეთ ტიპის ცენტრებში ახალგაზრდებს აქვს შესაძლებლობა მიიღონ განათლება, არაფორმალური განათლება, დაკავდნენ სხვადასხვა ტრეინინგებით, მიიღონ ცოდნა, უბრალოდ გარემო არსებობს იმისთვის, რომ ახალგაზრდებმა ერთმანეთთან იურთიერთობენ.